საქართველოს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების სამინისტროში ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს ორდღიანი სამუშაო შეხვედრა მიმდინარეობს. შეხვედრა მიზნად ისახავს ბირთვული უშიშროების ეროვნული ინტეგრირებული გეგმის განხილვას და ქვეყნის ბირთვული უშიშროების გაუმჯობესებისათვის სამომავლო გზების დასახვას. გეგმის მომზადებასა და შემდეგ მის განხორციელებაში მონაწილეობას მიიღებენ ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოსა და საქართველოს სხვადასხვა შესაბამისი სამთავრობო უწყებების წარმომადგენლები. სამინისტროში იმართება ბირთვული უსაფრთხოების ეროვნული ინტეგრირებული გეგმის განხილვა. ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოს წარმომადგენლები ჩამოსულები ვართ საქართველოში იმისათვის, რომ განვიხილოთ ამჟამად რა მდგომარეობაა ქვეყანაში ბირთვული უსაფრთხოების თვალსაზრისით. ვსჯელობთ იმაზე, რა უნდა გაკეთდეს, რომ უსაფრთხოება იყოს დაცული და ეს გეგმა და სტრატეგია განხორციელდეს. მონაწილეობენ სხვადასხვა სამეცნიერო წარმომადგენლები, როგორც ექსპერტები, საერთაშორისო ექსპერტები, ატომური ენერგიის საერთაშორისო სააგენტოდან და დღეს განიხილება ყველა საჯარიმო საკითხი, რომელიც ამ პერიოდში დღეს საქართველოში არსებობს, გაისახება მომავლის გეგმები. ჩვენთვის ბირთვული უსაფრთხოება არის სახელმწიფო ინტერესების მატარებელი, შესაბამისად ჩვენმა ქვეყანამ პარტნიორი ქვეყნების დახმარებით, მათ შორის შეერთებული შტატების უშუალო მონაწილეობით საკმაოდ სერიოზული სისტემები დანერგა ქვეყანაში. ამ მხრივ შეიძლება ითქვას, რომ ჩვენი ქვეყანა ერთ-ერთი დაცული არის, მაგრამ რა თქმა უნდა ეს საკმარისი არ არის, უნდა გაგრძელდეს და გადაიდოს შემდგომი ნაბიჯები, განსაკუთრებით პრევენციის თვალსაზრისით.